გამარჯობა, მოგესალმებით ყველას, გამარჯობა ლაშა. მოგესალმებით, სანამ დიდი მადლობარომ აი ამდენი წიგნები დავა წარმოგიდგენ. რამდენი წიგნები მიმოგიბნევია მაგიტაზე? კი, კი, ეს არის სოფლის ლიტერატურის ბიბლიოთეკა. 20 ტომი არის სამ ეტაპისთვის გამოსული და ყველას გაგზავნება დღეს ჩვენ ამ წიგნებზე ვისაუბრებთ. ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად, აკადემიკოს რისმა გორდეზიანთან ერთად, რომელიც ცოტა ხანში შემოგვიერთდება. ჩვენს მაყურებელს რომ მინდა ვუთხრა, რომ აი ეს სერია სოფლიო ლიტერატურის ბიბლიოთეკა გამოსცა ბაკუს ულაკაურის გამომცემლობამ. აქ არის შესული ანტიკური ლიტერატურის ძალიან ბევრი და თავარი ნიმუშები, შეიძლება ასე ითქვას. ასევე პრინციპში უკვე დაწყებულია ლათინური ხანის ავტორებიც, რომაული ხანის ავტორების ტექსტებიც და პრინციპში ყველა ჟანრი არის საკწარმოები, რომელიც მოპატია ჩაგერთვები შენახსენე, რომ ეს არის სოფლიო ლიტერატურა და კი, კი. შენახა საუბარი გქონდა მარტო ანტიკურ ხანაზე. ო, იწება ანტიკური ხანიდან, იმიტომ რომ ალბათ სოფლიო ლიტერატურის ევროპული ლიტერატურის ხანი, ხო, მოდი არის ანტიკური ძველი ბერძნული ლიტერატურა, მოგახსენებათ რომ ძველ საბერძნეთშივე შეიქმნა ყველა ძირითადი ჟანრი ლირი კაეპოსი დრამა, იქ განისაზღვრა და იქ შეიქმნა, ანუ აქ არის დაწყებული თქვათ ჰომეროსის ილიადა და ოდისეათი, გაგრძელებული დიდი ბერძენი ტრაგიკოსების პიესებით, ესქილე, სოფოკლე, ევრიპიდე, ასევე არის არამხოლოდ მხატვრული ლიტერატურის ნიმუშები გენიალური წარმოდგენილი, არამედ მოგეხსენებათ რომ ძველ საბერძნეთშივე შეიქმნა ეს მიმართულება, ხომ ეს სფერო ისტორიოგრაფია, ისტორიკოსებიც აქ არიან წარმოდგენილები, ჰეროდოტე, თუკიდიდე და სხვანი და სხვანი, ძალიან საინტერესოა. სხვათაშორის პირველად სწორედ ძველი ბერძნები ავტორები ახსენებენ აი ამ წიგნებში ქართველებსაც, უბრალოდ ჩვენს წინაპრებსაც და აქედან შეგვიძლია ესეც გავიგოთ. ასევე არის პლატონის დიალოგები წარმოდგენილი შესანიშნავი თარგმანებით, შესანიშნავი კომენტარებით. პირველად გამოიცა ახალი თარგმანები სულ თუ არსებობდა? არა, ეს არსებობდა, უბრალოდ კი, როგორ არსებობდა, რასაკვირველია, ლეგენდარული ესე თქვა თარგმანები იყო, თქვა იგივე თინა ყაუხშეშვილი, იგივე ლევან ბერძენიშვილი, ბაჩანა ბრეგვაძე, ანატონია სხვები და სხვები და სხვა შორის ესეც უნდა აღინიშნოს, რომ ძირითადად აი ეს თარგმანები არის სამოყრილია. ხო, აქ არის თვითონ ნეოგრეცისტიკისა ანტიკისტიკის ინსტიტუტის თანამშრომლები, რის დირექტორიც გახლავთ შვედი სტუბარი, ბატონი რისმა გორდეზიანი და ეს ადამიანები არამხოლოდ თარგმნელები არიან ამ ტექსტების, არამედ მკვლევარებიც, თანერთვის კომენტარებიც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ პრინციპში ამ ტექსტების წაკითხვა ეს კი მხატვრული ლიტერატურაა, მაგრამ უნდა წავიკითხოთ ასევე კონტექსტის გათვალისწინებითაც, იმიტომ რომ ჩვენ ამ ტექსტებს გავიგებთ, უნებრივია უფრო დიჯიტალურად მას მივიღებთ, თუკი გვეცოდინება კონტექსტიც, ანუ რა დგას ამ ტექსტების უკან და საიდან მოდის. ასევე აი ასე გამოცემული აი ეს ლიტერატურა. ეს ასეთი აი ეს სერია ახლა დაიწყო, ხოს ულაკაურის გამომცემლობა გამოსცემს ახლა აი ამ ფორმით ამ ციგნებს, მაგრამ მანამდე უნებრივი არსებობდა, ახლა დიდი ტრადიცია არსებობს ანტიკური ძველი ბერძნული ლიტერატურის თარგმანებისა და მე ვფიქრობ ეს ისეთი შემთხვევაა რომ აი ეს სიგნები უნდა იყოს ალბათ ყველა პრინციპში ოჯახში, კარგი იქნება, არა დეკორაციის სახით. ადრე იყო სიმირნე ლიტერატურა. ხო, რასაკვირველია, ბუნებრივია, კი, და ქართული ანალოგიც არსებობდა, ქართულენოვანი ანალოგიც. მიუხედავად ეს დიდი სერია და კიდევ გაგრძელებს. ნამდვილად, ნამდვილად, და ძალიან დიდი სერია იქნება და ლაშა, თუ შეიძლება სანამ ბატონის მას მოვიწოდეთ სტუდიაში, ორი ციტყვით წარუდგინოს მაყურებელს, ყველა კარგად იცნობს, მაგრამ მაინც ბატონის მაგი. ბატონი რისმა გორდეზიანი არის ალბათ ლეგენდა, შეიძლება ასე ითქვას, კლასიკური ფილოლოგიის მეტრი საქართველოსში, ამაზე დიდი ავტორიტეტი ალბათ არ მოიძებნება არამხოლოდ საქართველოსში, ალბათ ევროპაში. და ბატონი რისმაგის, ასე ვთქვათ, თვალთახედვით და ასე ვთქვათ, რედაქციით, საერთო რედაქციით და პრინციპში ასე ვთქვათ, ზეგავლენით არის ეს ტექსტები გამოცემული. ფანტასტიკური ადამიანია, მოგეხსენებათ, მე ძალიან ლექტორი არის და შეიძლება თქვენი ორი სიტყვით მის ლექციებზე. რასაკვირველია და ჩვენ აქ ყვებოდით სანამ გადაცემას დავიწყებით, რომ მართლაც ვისაც აქვს ამის ბედნიერება. დღესასწაულია მისი ლექციები. ბატონი რისმა გორდეზიანის ლექციებს, სადია ეს არის დაუბიცხარი. მე მიხარია, რომ ამიტომაც ამდენი
I am a journalist. ადამიანები შეეჩვენ იმას, რომ კაცობრიობის განვითარება მიმდინარეობს ევოლუციის ხაზით და მართლაც ახლა ჩვენ დღეს არავის არ მოგვივა თავში, რომ ნოსტალგია გაგვიჩნდეს ანტიკური ტრანსპორტის საშუალებების ან რაღაცა პრაქტიკულ გამოყენების დონეზე, ვთქვათ, როგორი მაცივარს შევხედოთ ჩვენსაც და აი მეტა ანტიკური მაცივრის დონის რაღაც მომცასა. რატომ? იმიტომ რომ იქ აშკარა ევოლუცია. მაგრამ არის სფერო, სადაც ეს კანონი არ მოქმედებს. ეს არის მხატვრული კულტურა, მხატვრული შემოქმედება. Solet amitom aris rom tu ki me nostalgia ar gamichteba vtkvat ay am teknikuri metsnieruli miqtsevis bevris samagerot ashkarat gachta sheleba nostalgia didi literaturis didi khelovnebis rato mitorik shepasebis ziritadi kriteriumi ra aris aris shemokmedebiti potentsialis gamovlenis zala da es arekvemdebareba რაციოთი გამოანგარიშების კანონებს. ანუ ისეთ ერთი კითხვა მაქვს, ვის გაუჩნდა ეს ნოსტალგია, ანუ ვიზე არის გათვლილი ეს ყველაფერი? თქვა, ჩემ თაობაზე, ჩემი მომდევნო შვილების თაობაზე. დიახ. გათვლილი არის კაცობრიობაზე, ეს არის მუდმივად. დიახ. უბრალოდ მოგახსენოთ, აი მაგალითად ჰომეროსის ინგლისში არსებობდა მრავალი თარგმანი. დიახ. და ბოლო 40 წლის განმავლობაში გაკეთდა 30 ახალი თარგმანი. რაშია საქმე? აქ ხომ არ არის რომ არა, ცოტა ნაკლები შეიძლება რაც მანამდე, მაგრამ რას ნიშნავს ეს? თითქმის წელიწადში ერთი თარგმანი გამოდიოდა. რატომ? იმიტომ რომ არის მოთხოვნილება. რაშია საქმე? საქმე ის გახლავთ, რომ ადამიანი რომ კითხულობს, მას უნდა ეზიაროს რაღაცას ისეც, რაც მასზე ახდენს სწორედ იმ გავლენას, რაც დამახასიათებელია ლიტერატურისთვის, რაც დამახასიათებელია ხელოვნებისთვის. ამიტომაც არის, რომ ჩვენ მაგალითად ვიღაცამ რო ეკითხოს, გვექნება თუ არა უკეთესი ტექნიკური საშუალებები 10 წლის შემდეგ, ვიტყვით რასაკვირველია, გვექნება თუ არა უკეთესი ინფორმატიკის ინსტრუმენტები გვექნება, მაგრამ რო ეკითხოთ, გვეყოლება 10 წლის მერე რუსთაველის ხელაპოეტი? ვერ უპასუხოთ. რატო ვერ უპასუხოთ? ან ჰომეროსზე აღარ არის ლაპარაკი, თქვა, საქართველოსზე მშელო. ვერ უპასუხებთ, რატო? იმიტომ რომ ეს არავინ არ იცის. შეიძლება გყავდეთ და შეიძლება არა. და ის სწორედ აქედან უნდა ამოვიდეთ, რომ ის ჰომეროსი დღესაც შესაძლოა სხვა ასპექტებით, მაგრამ ახდენს ისეთსავე გავლენას კითხველზე, რა გავლენასაც ახდენ და ანტიკურობაში. აი ბანდურისო, უფრო ჩაგეძიოთ. თქვენ კი აბსოლუტურად სწორად ბრძანეთო, თქვათ რაციონალურ, ასე თქვათ, კატეგორიას წდება. ზოგჯერ ლაპარაკობთ აი ამ დიდ ლიტერატურაზე, მაგრამ აი მაინც რატომ არ კარგავს ანტიკური ლიტერატურა აქტუალობა? ასე თქვათ, რეცეფციების და ადაპტაციების კუთხით ყველაზე უხვი არის, სწორედ ამდენი რეცეფცია, რაც მოყვა ანტიკურ ლიტერატურას დღემდე და დღესაც იწერება. ხო, აი რა არის აქტუალობის მიზეზი? იმიტომ რომ ეს არის არა მარტო დასაწყისი, არამედ არის აგრეთვე პარადიგმატული ღირებულების ქონე. ეს რას ნიშნავს? დაიწყო ეპოსი, ვთქვათ, ევროპული ეპოსი ანტიკურობაში. და აი ჩვენ ვამბობთ, რომ პირველი ჩვენამდე მოღწეული ავტორი არის ჰომეროსი.
ჰომეროსმა შექმნა პოემები, მაგრამ ეს კი არ არის მარტო დასაწყისი ეპოსისა, არამედ ეს არის საერთოდ დასაწყისი ლიტერატურული აზროვნების და ერთდროულად მაგალითი და მწვერვალი ლიტერატურული აზროვნების. ამას ახლა რისმა გორდეზიანი არ ამბობს მარტო, ამას ხედავდა თავის დროზე არისტოტელე, რომელიც მრავალი საუკუნით იყო ჰომეროსისგან დაშორებული და რომლის თვალწინ იყო მთელი ბერძნული ლიტერატურის ბრწყინვალე აღმავლობის. აქ არის არისტოტელეც? აქ არის არისტოტელეც, ბრწყინვალე აღმავლობის ხდა და აი იგი ამბობდა, რომ რასაკვირველია, მას ბადალი არ ყავს ამტრი. ასე რომ ჩვენ ყველაზე მთავარი რა არის, რომ კითხველი, როდესაც მიდის ანტიკურ ტექსტებთან, მან სწორედ ლიტერატურისათვის დამახასიათებელი იმპულსები მიიღოს იქიდან. და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი აქ წარმოდგენილი რაც არის თარგმანები, უდიდეს ამონებას მიანიჭებს ქართულ კითხვას. მე ძირითადად ახალგაზრდობას გულისხმობ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდობა ეზიაროს ამას და უბრალო ამბავს კეთვით. აი საკმარისია ლექცია ჩაატაროთ დღეს და აი ახლა მე არაერთი შემთხვევა მაქვს და ელემენტარულად უყვებით ჰომეროსის ილიადის შინაარსს, ნუ გარკვეულ აქცენტებს აკეთებთ. საოცარია, როგორ მოქმედებს აუდიტორიაზე ეს საკითხსაც ესა. არა, ნუ ახლა გასაგებია, მაგრამ მე პირადად მგონია, რომ ლექციაზე მე კი არ ვახდენ გავლენას, ჰომეროსი ახდენს ჩემი საშუალებით. ბატონის მაგ მე ახლა გამიჩნდა, ახლა მივხვდი რატომ არის ბატონის მაგის ლექციებზე ასეთი აჟიოტაჟი და რატომ უყვარს ყველას მისი ლექციები და რამდენად საინტერესო ბრძანდებით და საინტერესოა თქვენთან საუბარი. ახლა უბრალოდ ეს კითხვა გამიჩნდა, აი თუ ახდენს რაიმე ზეგავლენას თანამედროვე ლიტერატურის კითხვის დროს, თუნდაც ახალგაზრდა თაობაზე, ეს ლიტერატურა, ანუ თუ აქვს უფრო მარტივად, თუ არ წამიკითხავს დაუშვათ ჰომეროსი, ადვილად გავიგებ მე ისე დაუშვათ თანამედროვე ლიტერატურას ამპირიქით? საქმე ის გახლავთ, რომ ასე ძალიან ძნელია თქმა. რასაკვირველია, შეიძლება ადამიანმა გაიგოს თანამედროვე ლიტერატურა და მე ფიქრობ, რომ ის ადამიანი, რომელსაც არ უჩდება სურვილი ჩასვას ის, რასაც კითხულობს რაღაც დიდ კონტექსტში მსოფლიო ლიტერატურის, მას შეიძლება სრული კმაყოფილება მიიღოს რაღაც ელემენტარული, ну, მე ვიტყოდი თითქმის ასე ყოველდღიურობამდე დასული ნაწარმოების კითხვისას. მაგრამ ჩვენ რა გვინდა? ჩვენ გვინდა ის, რომ ადამიანი თვითონ გახდეს საინტერესო თავის თავისთვის პირველ რიგში. და ადამიანმა თუ რაღაცა უფრო მნიშვნელოვანზე ლიტერატურაში არ იფიქრა, ვიდრე ეს არის ის, რასაც იგი წარმოადგენს საკუთრივ იგი, ეს ადამიანი თავის თავისთვისაც არ იქნება საინტერესო. აი ჩვენ ძირითადი საზრუნავი რა არის ეხლა, რომ ახალგაზრდობა იყოს ინტერესების მქონე, სერიოზული ინტერესების მქონეც. მიგიქცევიათ ალბათ ყურადღება, ქალ ვაჟი საუბრობენ. ძალიან ხშირად ეს საუბარი არის სრულიად ცარიელი. იტანჯებიან პირდაპირ, რა უთხრან ერთმანეთს, ვინ ერთმანეთისთვის, ერთმანეთისთვის საინტერესო. და ადამიანები სიტყვებიც არ ახსენდება თუ არ არის შორისდებულების. მე რამდენიმე მქონდა ასეთი ისა, რომ აი სულაც ზივარ, შედან იქა საუბრობენ და ლამის მინდა მივეშველო, რომ ესე ვიტანჯებით, ნუ ვიტანჯებით რა. თქვენ ლექციებზე აკვირდებით ხოლმე თქვენ სტუდენტებს? რასაკვირველია, მე ვაკვირდები, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მე არასოდეს ლექციას არ ვკითხულობ ტექსტიდან და ჩემი ლექცია ყოველთვის არის იმპროვიზაცია. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თვალები, რომლებიც შემომცგერიან ლექციის კითხვის დროს და რასაკვირველია რეაქცია აუდიტორიაში. მე ყოველთვის ვცდილობ ჩავაბა აუდიტორია ამ რეაქციის მსვლელობის პროცესში და აი კითხვები, რომელიც შეიძლება წამოიჭრას აი ამ კითხვებს. ფოტოსნები ყავთ მოსწავლეები? ფოტოსნები? არა, რასაკვირველია, არა, მაგრამ ყოველ შემთხვევისათვის ძალიან სასიამოვნოა, რომ ეს ინტერესი არის. ფოტოსანი ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ყველა ხუთოსანი. ბანურის მაგ რო დაუბრუნდეთ ისე აი თქვათ ჩვენ თემას. რამდენად მე დასაწყისშიც ვასე დავიწყე ფოსტოთ ამაზე საუბარი, რამდენად შესაძლებელია კონტექსტის გარეში ამ ტექსტებთან მიაღწევა? ანუ თქვათ როცა ვკითხულობთ ესქილეს ორესტეას, ხო, თქვათ იგივე სოფოკლესეულ თქვათ ვერსიას, რამდენად ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ყველაფერი მოდის თქვათ ატრიდების ოჯახის ამბავი, აგამემნონის დაბრუნება? ანუ ჰომეროსი უნდა ვიცოდეთ, ხო? თუ აი ასე თქვათ. არა, მე უნდა მოგახსენოთ, რომ ამ ტექსტების დიდი ღირებულება რა არის. ეს ტექსტები გავლენას ახდენენ
დიც არა მარტო განათლებული ადამიანი. დიახ, აი მაინტერესებს სწორ ინტელექტს. არამედ ჩვეულებრივ ადამიანზეც, აბსოლუტურად ჩვეულებრივ ადამიანზეც, ახლა რასაკვირველია, თუ მას სრულად დაქვეითებული არა გახქმის უნარი, ჩვეულებრივ ადამიანზეც ახდენ ძალიან დიდ გავლენას. რატომ? იმიტომ რომ ეპოქის კონტექსტზე მასთან ერთად მათ აქვს ძალიან დიდი ზოგად საკაცობრიო კერებულება. აი შორს რომ არ წავიდეთ, რომ ავიღოთ სოფოკლეს ოიდიპოს მეფე, ხო? რამდენი ოიდიპოს მეფე დაიწერა იმის მასში? მაგრამ ერთ-ერთი რაღაცა, ან სოფოკლეს ანტიგონე, აღარაფერს ვლაპარაკ ბორესტეაზე, რომელიც არის ჩემის აზრით უდიდესი ქმნილება, რაც დრამის სფეროში შეუქმნია კაცობრიობას. რატომ? იმიტომ რომ დღესაც ვხედავ მე იმას, რაც ჩემთვის ამაღელვებელი არის. ამიტომ იგი მიბმულია თავის ეპოქის კონტექსტზე, გარკვეული თვალსაზრისით, მაგრამ უფრო არის ზოგად საკაცობრიო. განსხვავებით ბევრი თანამედროვე ნაწარმოებისგან, რომელიც ეპოქასთან ერთად წავა. ამ კუთხეზე ვის მიხედვით დაწერილია ეს? ეს დრამატული რისკის ციტატა მოვიყვანო, როდესაც ის საუბრობს მესკილეზე, სოფოკლეზე, ევრიპიდეზე და პრინციპში ესე ვთქვათ ორესტეს იდეაზე, ვთქვათ როგორ იცვლება თითოეული პიესის მიღმა გამჭულ თვითონ ეპოქები. ვთქვათ ესქილე წერს ნახევრად ღმერთებზე, სოფოკლე წერს ადამიანებზე, როგორები უნდა იყვნენ ისინი და ევრიპიდე კი წერს ადამიანებზე, როგორებიც ისინი არიან. შოლობანი ეს ხო თვითონ ბერძნებმა შენიშნეს თავის თავს და ძალიან კარგად ჰქონდათ გააზრებული ის თუ რომელი დრამატურგი რა პრინციპით აქტენს გავლენას და რა პრინციპით გამოირჩევა. დიახ, თუ დრო ჩანს, დრო აი ეს ჯუის რასაკვირველია, რასაკვირველია რომ აი ეს ერთი ესეა ეს აბა. დიახ. ძალიან დიდი შეიძლება ძალიან ბევრი კითხვები გაქვს შენს მეც და ჩემ მაყურებელს, უნდა შევისვათ რამდენიმე წუთით რეკლამას დავთმოთ, რომ მალე დავუბრუნდეთ. შეიძლება დაბრუნდა პირდაპირ ეთერზე ჩოკოს არაჩვეულებრივი სტუმარი, მე უბრალოდ მინდა რომ დავსვი და უსმინო. დარწმუნებული ვარ თქვენს მაყურებლებო, აკადემიკოსი ბატონი რისმა გორდეზიანი კიდევ ერთხელ. გამალებია. არასწორია. იმსახურებთ. ბანდრისო, ჩვენ ახლა აი პაუზის დროს საუბრობდით აი იმ იმპულსებზე, რომელიც მოდის ანტიკური ძველი ბერძნული ლიტერატურიდან და შექსპირს ვახსენებდით, რომელიც ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ, შეიძლება მართლაც ასე განსაზღვროთ, რომ იღებს თემებსაც, ასე ვთქვათ, სიუჟეტ, ანუ სქემებსაც ანტიკოსური ლიტერატურ, ანუ მისთვის არქეტიპი ეს არის ანტიკური, ვთქვათ, სამი ტრაგიკოსი, რომლისთვისაც არქეტიპია, როგორც ვთქვი, ბრძანეთ ჰომეროსი. აი საინტერესოა სწორედ ჰომეროსის ილიადას რომ დაუბრუნდეთ, ხომ? როგორც აღმოჩნდა არქეოლოგიურმა გათხრებმა, დაადასტურეს რომ ტროას ომი, ტროა არსებობდა მართლაც, ჰენრიხ შლიმანს ძალიან დიდი მადლობა ამისათვის, რომ მან დაამტკიცა რომ ეს არ იყო მხოლოდ მხატვრული სინამდვილე, არამედ მართლაც ტროას ალგორები არის. და აი საინტერესოა ეს ომი, ეს ვებერტელა ომი, რომელიც აღწერა 28 საუკუნის წინ, ხომ, ჰომეროსმა. მართლაც ქალის გამო, მშვენიერი ენის გამო მოხდა თუ რა იყო ამის, ასე ვთქვათ? Ну, უნდა გახსენოთ, რომ ეს ძალზე ძნელი სათქმელია, რეალური საფუძველი რა იყო, მაგრამ ერთი ფაქტია, რომ უკვე ანტიკურ ეპოქაში იყო ის ტრადიცია, ну, სპარსეთთან დაკავშირებული, რომ ევროპასა და აზიას შორის დაპირისპირება ში ქალს ძალიან მნიშვნელოვანი როლი ჰქონდა. აი ჰეროდოტეს ისტორია რომ იწყება, როგორ იწყება, რომ სპარსელები ამბობენო, რომ პირველად იოს მოტაცება გახდა მისესი, შემდეგ ევროპე, უკვე ჯერ აზია იტაცებს, მე საბერძნეთი ევროპა, შემდეგ უკვე მედეა არის, შემდეგ არის ელენე, მაგრამ თუ მანამდე ლოკალური კონფლიქტებით მთავრდებოდა საქმე, ბერძნებმა პირველად დაიწყეს ომი უკვე ქალის გულისთვის. ასე რომ ეს შემოგვია, ხო, ეს ხო, ეს ისტორიოგრაფთან უკვე და არა მითოპოეტურ ავტორთან, ისტორიოგრაფთან ამის დაფიქსირება, რომ ქალი თუნდაც პარსელი ისტორიკოსების აზრით იყო მიზეზი ამ დიდი დაპირისპირებისა, რაც შემდეგ უკვე კლასიკურ ეპოქაში ბერძენ-სპარსელთა ომებში გამოიხატა, ეს არსებობდა ეს აზრი. ახლა ძალიან ძნელი სათქმელია ჯერ ერთი ტროას ომს რასახე ჰქონდა, თვითონ მოგეხსენებათ ის ჰაინდრიხ შლიმანმა, რასაც ტროა დაარქვა
იქი იყო იმ ჰისარლიკის მაღლობზე, მაგრამ მისთვის იყო ტროა მეორე, ჰომეროსის ტროა და მე აღმოჩნდა რომ ხო, დილე, მაგრამ ვებერთელა საქმე გააკეთა, იმიტომ რომ საფუძველი ჩაუყარა ამ ეგეოსურ არქეოლოგიას. შემდეგ უკვე ჩაითვალა რომ ან მე-6 ან მე-7 არის. ეხლა იმ ვითარებაში, როდესაც რომელი შრე უფრო არის, კამათი მიმდინარეობს, ძალიან ძნელი სათქმელია ის მართლაც ეს მშვენიერი ელენე იყო თუ არა, მაგრამ მივაქციოთ ყურადღება. ეს მთელი მითები, ეს ყველაფერი ამბები, ეს არის, ნუ თუ შეიძლება ასე ვთქვა, ეს მშრალი ინფორმაცია, მათ სული ჩაბერა ჰომეროსმა. და შესაბამისად, რასაც ხელი შეახო, ყველაფერი უკვდავად აღწერა. ახლა ტროაში თუ ჩახვალთ დღეს, ასე იგი ვერ ჩათვლით, რომ ეს რაღაც გრანდიოზული ქალაქი იყო, ნანგრევებს რომ ნახავთ ესე იგი. ხო, მაგრამ ფაქტი ერთია, დღეს რო ითქვას, ყველაზე უფრო რეიტინგული ქალაქების მოგვეციცია ტროა იქ აუცილებდა ძალიან საპატიო ადგილს და რატომ? იმიტომ რომ ხელი შეახო ჰომეროსმა. აი ცნობილი არის ხომ ალექსანდრე მაკედონელსაც კი შურდა რომ ამდენი დაიწერა ალექსანდრე მაკედონელზე, მაგრამ აქილევსის შურდა, იმიტომ რა გააკეთა ყვა აქილევსმა ალექსანდრე მაკედონელთან შედარებით. მაგრამ რა ბედნიერი ხარ, რომ შენ სიქველეს ასეთი მომღერალი ყავდაო, იმიტომ რომ უკვდა ხო, როგორც ჰომეროსი. თუმცა ევრიპიდეც უკვე თავის პრინციპში რეცეფციაში ხომ ასე ვთქვათ აცილებს ამ ბრჭყალებში დანაშაულს ელენეს და თავის პიესაში ელენე გამოიყვანს რომ ეს აჩრდილი ყოფილა სინამდვილეში, თორე ნამდვილი ელენეს ელენე სხვაგან იყო და დამალული და ეს სხვათაშორის ეს მოდის უკვე სტესიქოროსიდან, ლირიკოსიდან, იმიტომ რომ მან ერთ ლექსში გალანძღა თავის საგუნდო ლირიკულ ნაწარმოებში ელენე, შემდეგ დაკარგა შესაძლებლობა პოეტური შემოქმედების და გამოისყიდა ეგრეთ წოდებული პალინოდიით, ანუ საპირისპირო სიმღერით, სადაც ელენე არ ყოფილა ტროაში, ეს მისი აჩრდილი იყო და ევრიპიდე სიმბოლიზმის გამო არ დახოცილა ლიბერძენი და იმიტომაც არის გენიალური, რომ თავის ერთ ტრაგედიაში ის ელენე ნამდვილად მაგალითად ტროელ ქალებში ხო იქ არის ტროაში, მაგრამ შემდეგ ელენეში ეს არის მხოლოდ აჩრდილი. ასე რომ ორივე ვერსია გაეთამაშა და მე ბუნში ჩვენ სტუმარს მაგრამ რისმა გორდეზიას ჩვენ ლაპარაკობთ ძველ ბერძნულ ლიტერატურაზე, ამ შესანიშნავ წიგნებზე, ჩვენ ახლა ლაპარაკობდით მხატვრული სინამდვილის მნიშვნელობაზე, ხომ? თქვა, აი, რომ დადასტურდა, თქვა, ტროას გათხრების შედეგად, რომ მართლაც არსებობდა და ნესოჩორის გამახსენდა, მეგული ბატონის სპოკს ჩვენ გვისაუბრია ამაზე, აკაბორჩილაძის შესანიშნავი მოთხრობა წიგნი, სადაც მას აქვს მოთხრობილი ნურადინ ფრიდონის ამბავი. ანუ ერთ-ერთი ამ სამთაგან, ამ რაინდის ნურადინ ფრიდონის ისტორია, სადაც ის ამტკიცებს, რომ ის, რასაც ყვებიან, ეს მოგონილია დიდი პოეტის მიერ და სინამდვილეში მე ქალის გამო არ გავყოლებდივარ ორმეომარ საბრძოლველად, ქალის გამო არ ვიბრძოლებდი, ფულს გადავიხდიდიო. და შემდეგ, როდესაც ის აღესრულება ნურადინ ფრიდონი, ასეთავდება აკამორჩილაძის ტექსტი, მისი ვეზირები, რომელიც მისხურებას იცნობდნენ დეტალურად, ყველაფერი იცოდნენ, ყვებოდნენ მხოლოდ ერთადერთ ამბავს ნურადინ ფრიდონის შესახებ, როგორ ჩამოვიდა ორი გმირი, როგორ გაყვა ნურადინ ფრიდონი მათ საუბრად და გამოიწვია ეს კაჯებს. ანუ ყვებოდნენ იმას, რაც შეთხსა დიდმა პოეტმა და იმას, რაც დაწერა ისტორია. ძალიან მნიშვნელოვანი. ბანურის მაგაი ტრაგიკოსებზე რო გადავიდეთ, აი მაინც რო უტრიალოთ ესკილეს, სოფოკლეს, ევრიპიდეს, თუმცა არ მინდა რომ დაგვეჩაგროს არისტოფანეს დიდი კომედიოგრაფოსიც. ხო, ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა მართლაც ეს ვეთქვარი ფსიქოლოგიური თუ ლიტერატურული ელემენტი, ხო, აი ამდენი უბედურება ხდება დღეს ჩვენს გარშემო, სოფლიოში ამდენი სტრესია და აი მაინც რატომ ახდენს ეს ტრაგედიები, რაც ამ დიდმა მწერლებმა მოგვიყვეს ჩვენზე ასეთ შთაბეჭდილებას, ანუ რატომ მართ გაოგნებულები კლავაც იმის საკითხის შემდეგ, თუ როგორ დახოცა მედიამ შვილები, ან როგორ დაითხარა თვალები ოიდიპოსმა და ცოლად შეერთო დედა, რომელიც არიწოდა რომ დედა იყო და მოკლა мама. აი რა არის ამის მიზეზი, ხო? ეს საკმაოდ საინტერესო საკითხია. ფაქტიურად ეს გულისხმობს ტრაგიკული სამყაროს არსის გაგებას. მოგეხსენებათ, რომ ბერძნებმა ძალზე საინტერესო შექმნეს ეს ჟანრი, მაგრამ ამასთანავე გაიაზრეს თვითონ რა არის ეს ჟანრი და რაში ჭირდება ადამიანს ეს ჟანრი. პლატონი ამბობდა, რომ ადამიანი სურს იტიროს. აი იტიროს. მაგრამ ტირილიც არის და ტირილიც. ჩვენ ყველანი
საფუძველს ფლობთ იმისთვის, რომ პესიმისტები ვიყოთ, მოკდავები, რადგან ვიცით, რომ ჩვენ ერთადერთი რაც აბსოლუტურად გარანტირებული გვაქვს, ეს არის რომ გამოვეთხოვებით სიცოცხლეს და გადავალთ რაღაც სხვა განზომილებაში. განაჩენია ერთგვარი მოსკოვი. ამაზე ვარ შეთანხმებული. მე შემიძლია აღწერო, როგორ ხანდაზმული ადამიანი გარდაიცვალა, დიდი ტკივილი მიაყენა მის ახლობლებს, ან როგორ ძალიან ავამტყოფს მოუვიდა რაღაც. მაგრამ ამაზე კაცობრიობა შეთანხმებულია, რომ ეს ასე უნდა მოხდეს და არავინ არ აღიქვავს ამას, არავინ არ აღიქვავს კაცობრიობის უბედურებად. მე არ გულისხმობ ახლობლებს, რა საკვირველია. მაგრამ არის შემთხვევები, რომელზეც ჩვენ არ ვართ შეთანხმებული. ხდება რაღაცა უბედურება და მაგალითად დედა კლავს შვილს, ან და-ძმას, ან შვილი მშობელს და ასეთი უბედურება. და ერთხელ აღმოაჩინა, რომ ეს არის ისეთი უბედურება, რომელსაც შეუძლია გამოიწვიოს ადამიანის თანაზიარობის ძალიან მაღალი ხარისხი. და არა მარტონად ეს ავის არ, არამედ მთლიანად. და ხო დაუკვირდით მითოლოგიურ პერსონაჟებს რაღაც ემართებათ და ზის მეხუთე საუკუნის ათენელი მაყურებელი და ტირის ზის 21-ე ზის 21-ე საუკუნის მაყურებელი და ცრემწაფხებს. რა შეა საქმე? საქმე ის არის, რომ ადამიანს როგორც ჩანს, აქვს მოთხოვნილება თანაზიარობის, ის უყურებს, ის იმწუჩი ხედავს, რომ ეს მოუვიდა იმ პერსონაჟს, ეს მოუვიდა ადამიანს, მაგრამ მეც ვარ ადამიანი, შეიძლება მეც მომსვლოდა ასეთი რამ და შესაბამისად რას იწვევს ეს მასში. მე არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ კათარზის, რომ იმ მომენტში როცა უყურებს. თუმცა კათარტულობის მომენტიც არის. იმ მომენტში როცა უყურებს, იგი იცლება ყველა სხვა ემოციისგან და თუ შეიძლება ასე თქვას გარკვეული მედიცინური ისა აქვს ამას თერაპიული ფუნქციაც. ამ შემთხვევაში გულისხმობ რა, რაც გენიალურად შენიშნა თვითონ ესქილემ ტრაგიკოსმა. და გამოიხატა ასეთი ფორმულით: პათემატა მათემატა, ტანჯვის გზით სწავლა. ეს რას ნიშნავს? ეს არ არის ჩვეულებრივი დიდაქტიკა. მე უყურებ ტრაგედიას და ვერ ვიტყვი, რა ვისწავლე ხლამ ტრაგედიიდან და მაგალითად ოიდიპოსმა თვალები რომ დაითხარა, რა მომწა ამან, ვერ ვიტყვი. მაგრამ ეს იწევს ჩემი სულის დახვეწას. მე თუ საშუალება მაქვს, რომ ხშირად ვეზიარო იმას, რა უბედურება დაატყდა აი სხვა ადამიანს თავზე და ეს ნახო ძალიან მაღალ ხატრული ფორმით, ისე რომ ამან ჩემზე დიდი შტაბეჭდილება მოახდინოს, ჩემ დაუნებურად ჩემი სული იხვეწება. აი ეს ბერძნებმა ამას მიაღწიეს და ეს ტრაგედიები სწორედ ამ გვარ უბედურებას გადმოსცემდნენ, რომელიც მოხდა, ან შეიძლებოდა მომხდარიყო იმ დრო არის ტრაგედია, იმიტომ რომ დღეს ხდება ამ დაგვარი ისტორიები. ყოველ დღეში შეიძლება. მაგრამ ხუბარ ნიშნავს ამასაც, რომ თქვათ, როდესაც ადამიანი უყურებს, ან უყურებდა ამ ტრაგედიებს, ფიქრობდა, რომ ამის შემხედვარე რამწირია ჩემი დრამა, თქვათ. გასაგებია, მაგრამ ამას ეს მერეიაზრდა. ამერეიაზრდა. აი მომენტში, როდესაც უყურებო იდეის ამბავს, კათარტიტულ მდგომარეობაში. კათარტიტულ მდგომარეობაში. ან პირიქით მაგალითად მედეას მაგალითს ვავენებთ, რაც იმდენი ომი ხდება, იმდენი უბედურება ხდება ამ ქვეყანაზე, რომ რაღაცით ყურადღება მიხო არის ეს ხაზით და უშოთ, რომ აი ყურადღება მიექცია კაცობრიობის, რომ ხალხო ვებერტ ამ ხელა ტრაგედიის ვებერტელა გავლენას ახდენს თვითონ როგორ არის ეს როგორ არის ყველაფერი არა გადმოცემული როგორ არის ხატულად გაცოცხლებული ეს არის ამიტომ გარწმუნებთ ის ახლა ამიტომ არის რომ ევრიპიდეს მედეას რო უყურებ დღესაც ეს თქვენზე მოქმედებს. თუმცა იქ დიდი კამათია მე და ბატონი ლაშა რადიოში ვიყავით მახსოვს ერთხელ და სწორედ ამ თემაზე იყო და კითხვები შემოდიოდა შემდეგ და კითხვა ერთი იყო ბატონორის მაგრამ რატომ არ სვავთ საბერძნეთის წინაშე გახსოვთ საკითხი რომ მე ესა ევრიპიდე დაგმონ იმისთვის რომ ესე იგი ლამის მედეა აკრძალონ და ამ დროს, იმიტომ რომ არ მოუკლავს მედეას შვილებიო, არ შეიძლება და როგორი იქნებოდა და ამ დროს ევრიპიდეს წყალობით იქცა მედეა სოფლიოს ერთ-ერთ უპოპულარულეს ხატრულ სახეთ. ევრიპიდეს გარშემო კომპლექსია ალბათ ეს ბატონის ფაქტი. არა, ქართული კომპლექსი, მაგრამ ყველასი რომ აი როგორ ქართველი ქალი როგორ მოგვიგონებდა ამას. და ამ დროს საქართველოსიც სწორედ რაღაცა წლების წინ იყო შემთხვევა, როცა დედამ სწორედ ეჭვიანობის გამო თავის ორი შვილი გამოასალმა სიცოცხლეს. ნამდვილად კეთრამ. ასე რომ მე მგონია რომ
აქ მთავარი რა არის, რომ ბერძნები ავიდნენ იმ სიმაღლეზე, რომ ეს ტრაგიკულ სიამოვნებას იღებდნენ ისინი. ეს კი არ იყო სადისტური რაღაც, ტრაგიკული სიამოვნება, ანუ ეს ჭირდებოდათ მათ სულის დასახვედრად და მართლაც საოცარია, იჯდა 20,000-25,000 კაცი და უყურებდა აი ამ ტრაგედიას. და მათი მოქალაქეობრივი ვალი მოქალაქე დიონისიებზე დასტრემოდნენ. რა საკვირველია და განიცდიდნენ, უნდოდათ ეს რომ და სახელმწიფო ამაზე ზრუნავდა. მე უბრალო ამბავს გეტყვით. ანტიკურ სამყაროში იყო შიდა თეატრი. ხო წარმოიდგინეთ 700 თეატრი, ეს რა არის? ეს არის 7 მილიონი თუ ჩავთვლით რომ 10000 კაცი, ხო თეატრები იყო 15-20 და 10000 კაცი. 7 მილიონი ხოთეს. დღეს ახლა მთელი ევროპის თეატრში დასაჯდომი ადგილები რო ავიღოთ, დასაკვირველია ვერ მიუახლოვდება ამ ციფს. ესე იგი ამ თეატრს ჰქონდა ვებერტელა მნიშვნელობა სწორედ აი ამ თანაზიარობის, თანალმობიერების აღზრდისათვის. ბანურისმა ასევე მინდა ორი ოდესი თქვით, მნიშვნელობა ჰქონდა თეატრსაც და განსაკუთრებული ფუნქციაც. აი თქვათ არისტოფანეზე ჩვენ ალბათ ვეღარ მოვასწრებთ დროის სიგრძის გამო. საუბარს, მაგრამ არისტოფანეს კომედიები, ხო, რომელიც გამოირჩეოდა საოცარი სარკაზმით, ეს კი პოლიტიკოსებს, ნის თანამედროვე პოლიტიკოსებს, ხო, მაგრამ რას უშვება არისტოფანე თავის პიესებში და პოლიტიკოსებს ჰქონდათ როგორი თმენის ვალდებულება. ეს დღევანდელობას რო შევადაროთ, როგორ წინთ პოლიტიკოსებს ეს გამორიცხულია რომ ამჯერი რამ უნდა ვისწავლოთ ელიანეზეც ვიტყვი შემდეგ, ხო? ბატონ მარის მაგვა, მე მგონი იდეალურად შეძლო რომ ყოველას გაუჩნდა სურვილი აი ამ 10-15 წუთი საუბრის შემდეგ რომ გადაიკითხოს ეს წინ 45 წუთი არა აქვს დაკითხული ან ვისაც დაკითხული აქვს თავიდან გადახედოს მე ყოველ შემთხვევაში გამიშია ეს სურვილი უზარმაზარ მადლობას გიხდით ასეთი არაჩვეულებრივი და საინტერესო დიდი მადლობა თქვენ ანტიკურობის მიმართ ასეთი ყურადღებისათვის ძალიან მადლობა კიდე როგორ მოგაწოდებენ ამას და ამისთვის გქონ დიდი მადლობა. ლაშას დავიტოვე თქვენის ნებართვით რომ უფრო კონკრეტულად ვილაპარაკოთ ამ ბიბლიოთეკაზე. საჩელება ვიყიდოთ როგორ კიდევ რა შეიძლება დაემო. ეს ლაშა კეთს. ლაშას პროგრამას მოგასწრებთ. კარგი რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდები დროებით. ისევ დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო ადამიანი. არაჩვეულებრივი ლაშა, დიდი მადლობა ამისთვის. მე და ნიკო აი არფიც. ღია პირდაპირ მადლობა. არაჩვეულებრივი. და გორდავით და მე მომობრუნო ბატონის მაგი და გავაგზავნე. არა, ეხლა ვისაუბროთ ასე სწორედ აი ამ ინტერესო იყო. მართლა ჩვენ ხო და ჩვენ შევახსენოთ ჩვენ მაყურებელს, რომ ჩვენი სტუმარი იყო მართლა ბატონი რისპა გორდეზიანი და ჩვენ ვსაუბრობთ სოფლის ლიტერატურის ბიბლიოთეკაზე, აი ამ სერიაზე. ეს არის დასაწყისი მხოლოდ. იმიტომ რომ პრინციპში მოიცავს ჯერ ეს 20 ტომეული, 20 ტომი რაც არის გამოსული ძველ ბერძნულ პერიოდს და შემდეგ რომაულ ხანასაც წვდება, იმიტომ რომ ციცერონიც არის აქა წარმოდგენილი და შემდეგ ეს გაგრძელდება, იმიტომ რომ დიდი სერია არის ჩაფიქრებული, შესანიშნავი თარგმნილებია, მე დასაწყისში საუბრიშე რომ არ მინდა რომ ვინმე გამომრჩეს, არის ძალიან კარგი თარგმნილები, გარდა იმისა რომ თარგმნილები არის ვიმეორებ, ეს თარგმნილებივი არიან ამ ტექსტების მკვლევარებიც და თან ერთვის კომენტარებს საინტერესო, იმიტომ რომ პრინციპში ბატონის მაგი შესაძლებლად გვესაუბრა ამაზე, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ფონი ვიცოდეთ, კონტექსტი ვიცოდეთ, ხო, რაზე არის საქმე, რასთან გვაქვს საქმე, თქვათ, როდესაც ვკითხულობთ იგივე ორესტეას, ხო, ესქილესი უკაცრავად და შემდეგ უკვე ელექტრა, სოფოკლესი ან ევრიპიდესი, აქ ასე თქვათ, პრინციპში უკანასვლით უნდა ვიგულისხმოთ, რომ ამის უკან დგას ჰომეროსი. და ჰომეროსიც იბადება რაღაც გარკვეული წიაღიდან, ასე ჰომეროსისთვის იმპულსი არის, შეიძლება მითოპოეტური სამყარო, შეიძლება რეალური სამყარო, რომელიც არის თქვა ტროაში უკვე აღმოჩენილი და სხვადასხვა. მე მახსენებ არისტოფანეზე ვერ მოვასარი, ბატონის მაგ დასაუბარს და უფლებას დავიტოვებ, რომ უკვე არისტოფანეს კომედიების მფარველი ლევან ბერძენიშვილი მოვიწვიე ერთ-ერთ ჩვენს გადაცემაში და ის გვესაუბრება არისტოფანეზე. არისტოფანეს პიესებიც აქ არის სულიად ფანტასტიკური და სულიერ მიკურს ხოლმე ქართველი რეჟისორების, რომლებიც არ დგავენ რატომღაც არისტოფანეს ჩვენ ქართულად. ხო, ну, ჩვენთან არის ტრადიცია, რომ თქვა რაღაცას ნახავ სპექტაკლს და შემდეგ გვიმდებათ ხოლმე ამის დაგმა და არისტოფანეს საოცარი სარკაზმი ძალიან დიდი აქტუალობის მქონე პიესები არის, მე მგონი ძალიან შესაბამისი ჩვენ რეალობისთვის. რატომ ჩამოთვალეთ, რომ ყველა აქტუალურია და მე ამ თქვენის ვალდებულებაზე ვსუნთქვი, პოლიტიკოსებს მაგათად ელიანეს ისტორიები აქ ჭერჭლარი ამბები ძალიან საინტერესო კაცია, მწერალია, ცოტა ჭორიკანა მწერალია, რომელიც ამბებს გვიყვება და იქ ახსნას მაგალითად ერთ-ერთ პიესას, არისტოფანეს ცნობილი პიესა ღრუბლები, სადაც ის რაღაცნაირად აქილიკებს, მოდი ასე ვთქვა, სოკრატეს
და შემდეგ სოკრატეს ბრალმდებლებმა გამოიყენეს არისტოფანეს ეს პიესა 23 წლით ადრე დაწერილი, თუმცა ეს კიდე სხვა ისტორია და ამაზე სხვა დროს ვისაუბრებ და ელიანე კი წერს რომ როდესაც არისტოფანეს ამ პიესას უყურებდა ხალხიო დიონისიებზე ხო ერთად და ფესტივალებზე ზოგიერთი ჩამოსული იყო ათენშიო და არიცოდა ვინ იყო ეს სოკრატეო და ხალხმა დაიწყო ჩურჩური ვინ არის ვიზიარი ლაპარაკი ვინ არის ეს ფილოსოფოსი რომელიც ესე ღრუბლებში დაფრინავსო ხო და სოკრატემ ეს გაიგონა და წამოდგაო და ფეხზე მდგომმა უყურა ამ პიესას რომ მე ვარ და მე ყურებს ასე ვთქვათ მამასხრებს ეს ადამიანი მაგრამ ეს იღებდა ძალიან ბუნებრივად და რა დაიღებდა ბუნებრივად იმიტომ რომ ათენის დემოკრატიაა ეს სადაც შეიძლება რომ პერიკლე ათენის დიდი სტრატეგოსი და ხელმძღვანელი გამოვიდეს ქუჩაში და ჩაებას ფილოსოფოსებთან კამათში და იქვე გადაწყვიტოს პოლიტიკური საკითხები და ეს არის იდეალური ქვეყანა იდეალური სამყარო ძალიან შორს ვართ ხო ჩვენამდე არ არის დემოკრატია ძალიან შორს საერთოდ ეს არის იდეალი ხო მაგრამ ანტიკური საბერძნეთი პერიკლეს ეს ეპოქა დემოკრატიის ოქროს ხანა ეს არის წარსული მაგრამ პრინციპში ეს არის იდეალი რომელიც მომავალში მოდოდება და ვეღარ მივედით ამ არა გოლოდება თუ არა ეს არავინ ვიყავს სულ ის არის ძალიან საინტერესო რომანი პიტერ ეკროიდის მოთხრობა სოკრატეს შესახებ სადაც სწორედ აი ამ ელემენტს აღწერს ის რომ პრინციპში ის ძალიან უკამგონია და წარსულში ეს არის მომავალში იმიტომ რომ როდესაც ანტიკურ და ძველბერძნულ და დიდ ლიტერატურაზე ვსაუბრობ ჩვენ არ უნდა ვისაუბროთ ფიქრობ დროზე იმიტომ რომ ეს ტექსტები არსებობენ სივრცეში და არა არსებობენ ნამდვილად ეს ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან დიდი ტექსტებია ერთი სიტყვით და კიდევ ერთხელ მინდა გირჩიოთ რომ აი ამ ლიტერატურით ახლა ბევრსაც შეიძლება გამოცემული ადრე გამოცემული ეს თარგმანები კონდეს სახლში მაგრამ ახლა რა კი არის ახალი რედაქციით გამოსული, რა კი არის ასე ვთქვათ ახალი შენიშვნებით გამოცემული და ერთად არის შეკრული, მე ფიქრობ რომ უნდა მოგვივიდეს ეს ლიტერატურა ისე. ეს წაიკითხე უკვე რაღაცა. Ну, ძალიან ბევრი ახლა მოგვივიდა. რაზე ექნება ისედაც წაკითხული მანამდე, ვიდრე მანამდე. პლატონის დიალოგები სრულიად შესანიშნავი, ადრეული დიალოგები ბაჩანა ბრეგვაძის, ну, საკულტო თარგმანებია. პრინციპში აგრარი პლატონის სახელმწიფო ცალკე, რომელიც სახელმწიფოს რაობის შესახებ ძალიან საინტერესო კამათი, სოკრატე ეს რომ მოგხსენებათ ეს ფანტასტიკა იგივე ეროდოტეს ისტორიას ხედავ და არისტოფანეზე ვისაუბრეთ და რასაკვირველი იყიდა და უკვე ყველაფერი იყიდება ყველაფერი შეგვიძლია სად ნუ ციგნის მაღაზიებში სად შეიძლება რომ ხოთ ეს შემდეგი ნაბიჯი რა იქნება რა გამოიცემა მართალი გითხრათ აი ეს ბაკოს უმოყვარეს გამომცემლობა არის რომელიც გამოსცემს ამას და ალბათ პრინციპში გავყვებით უკვე ანუ ქრონოლოგიურად სამოუყვებით პერიოდს და მოვალთ ამ გადაცემამდეც და მე რა შენ ციგნსაც გამიხილავ რომ აგერ ლაშა ბუღაძემ სოფლიო ლიტერატურის ბიბლიოთეკაში რა სოფლიო ლიტერატურის არის მაგრამ რაღაც მე დაგაცემამდე მაინც მოვა ის მე დიგვაქს რომ ასე რომ ძალიან კიდევ ერთხელ მინდა რომ მართლაც მიუთითო და მიუნიშნო ადამიანებს რაც შეიძლება არ დაჭერდება დარწმუნებული ვარ რომ ამ წიგნებით დაინტერესდნენ და აქვე მინდა ისე არ მინდა ეს გადაცემა და ჩემი რუბრიკა დასრულდეს რომ არ გავუხმაურო საზოგადოებრივ მომწყებელზე მომხდარ ფაქტს სადაც ასე ვთქვათ გუში გადაცემის დაკეთება წითელი ზონა და ეს იყო მართლაც უკვე სამარცხმინო კატეგორიებსაც გას და ეს ყველაფერი რაც ასე გადავჭით საბოლოოდ გადავჭით მაგრამ მის შედეგად და საერთოდ აი ეს სრულიად მართლაც დროის მანქანით და გადასული შეჭაშა მე და ნანი კრომებები და ეს ადამიანი რომელიც არის სრული ეგზოტიკა რომელიც მართავს ეს საზოგადოებრივ მაუწყებას და ერთადერთი გადაცემა ეს წითელი ზონა სადაც რეალურად შეიძლება რომ სოციოლოგიურად კულტუროლოგიურად ჩვენ რეალობაზე გაიგო რა ხდება და სადმა და დისკუსიას მოისმინო იმის წინააღმდეგაც რომ გუში გაილაშქრეს და ჩვენ ვიცით რატომაც გაილაშქრეს იმიტომ რომ იმეც ვიტოვებ რომ არ მოხდება რასაკვირველია არ მოხდება იმიტომ რომ რაში ვიხდით ჩვენ ვიხდით ამ ფულ საზოგადოებრივ მოხდებას არის საუბარი იყო რომ ძალიან ძვირი ქვიშდება გადაცემა საზოგადოებრივ და ნერვებსაც და ახლა კიდე ისიც დაემატო რომ ეს ადამიანები რომლებიც ვიმეორებ აი ამ სიტყვას აი ეს რაღაცა ეგზოტიკა ოდიოზური ეგზოტიკა რომელიც ვიმეორებ მართავს ამ საზოგადოებრივ მოხდებას რატომ არის საქეს ადამიანი რატომ არის იქ და ამ დროს და როდესაც შეიძლება ეს გაგზელდეს არის მართლა ჩვენ ერთებს გვქონდა ასე რომ ყველაფერს წაიკითხავთ არისტოფანესთან, აი ამ პრობლემებს ამ შემდეგ შევაც შეგაბარებთ პრობლემებსაც. კი ბატონო.